მანამდე უბრალოდ დაბალასდა არც ეგეთ ხო და ახლა უკვე ყოველ დღეს გები და უკვე უბრალოდ რაღაც ანუ აი აი და ეს რამდენი წელია ამ პროდუქციას იყენებ ძინა კომპანიისას იყენებ ესეთი სტრაფი ეფექტი როდის მექონია ა ნიუ ვეისს მქონდა 10 კილო დავიკე მაგრამ ესე სტრაფად ნიუ ვეისს არ დავიწყია მაშინ იმან დაიწყო სადღაც აი მესამე კვირაზე ერთში და ისე ესეთი სტრაფი ეფექტი არ არის არ არაფერს არ შეძლო ძალიან დაი რა ყოჭა